საქართველოში უკრაინის დელეგაცია იმყოფება. ქვეყნის იუსტიციის და ინფრასტრუქტურის მინისტრები ხვდებიან კოლეგებს საქართველოს პრეზიდენტს და პრემიერ-მინისტრს. პირველ შეხვედრაზე, რომელიც მთავრობის კანცელარიაში გაიმართა, ირაკლი ღარიბაშვილმა, თეა წულუკიანმა და ელგუჯა ხოქრიშვილმა სტუმრებს საქართველოში გატარებული რეფორმების შესახებ ინფორმაცია მიაწოდეს. უკრაინული მხარე აცხადებს, რომ მათ აინტერესებთ იუსტიციის სახლების პროექტი და ენერგოდივერსიფიკაციის საკითხები. დღესვე გადაწყდა, რომ კიევში ქართული დელეგაციაც ჩავა და კოლეგებს კონსულტაციას ადგილზეც გაუწევს. მე მივიღე პრემიერისგან დავალება, რომ უკრაინაშიც ჩავიდე იუსტიციის სამინისტროს თანამშრომლებთან ერთად, იმისათვის, რომ აი ეს დიდი გამოწვევები, რომელიც დღეს ჩემს კოლეგას და ზოგადად უკრაინელ ხალხს აქვს, ჩვენ მათ ხელი შევუწყოთ ჩვენი გამოცდილებით, უფრო სწრაფად იარონ წინ და ის შეცდომები, რაც შეიძლებოდა წინა მთავრობებს ჩვენთან, ან ჩვენც თუნდაც ქონოდა რეფორმირების პროცესში, მათ ეს შეცდომები არ დაუშვან და მხოლოდ პოზიტივი წაიღონ ჩვენგან. ჩვენ განვიხილეთ იუსტიციის საკითხებში თანამშრომლობა. საქართველომ გაიარა ამ სისტემის რეფორმირების გზა და ჩვენ გვესმის, რომ ოპერატიული და რადიკალური რეფორმების გარეშე ამ სფეროში უკრაინა წარმატებას ვერ მიაღწევს. ამიტომ ჩვენ შევთანხმდით, რომ ქართული მხარე გამოყოფს ექსპერტთა ჯგუფს, რომელშიც იუსტიციის მინისტრიც შევა, რათა ჩვენ დავნერგოთ ის პოზიტიური რეფორმები, რომლებიც საქართველომ გაიარა.